მსოფლიოში საინფორმაციო გადაცემების მთავარ თემად ჯერ კიდევ რჩება კორონავირუსი, თუმცა ეს ყველაფერი დაიწყო ჩინეთიდან. ჩინეთი პირველი იყო, სადაც აღმოაჩინეს, როგორ აღმოაჩინა ჩინურმა სახელმწიფომ ეს ვირუსი, რა ნაბიჯები გადადგა თავიდანვე, მოკლედ დაავადების გავრცელების პრევენციისთვის ერთი მხრივ და მეორე მხრივ იმისთვის, რომ ემართა პანიკა, რომელიც გამოიწვია აღნიშნულმა დაავადებამ. შაკო ჩიხლაძე, სინოლოგი, შემოგვიერთდება. შაკო არის ჩინეთის სახალხო უნივერსიტეტის თანამედროვე ჩინეთის კვლევების მაგისტრანტი, სინოლოგი, როგორც ახსენე მალხას. და როგორც ჩვენ ხედავთ, აი ხო რამდენიმე წამში თქვენს დაინახავთ, აი შაკო პირდაპირ ეთერშია ჩვენთან სტუმრად. შაკო, საღამშვიდობისა, მადლობა გასამართი მონაწილეობისთვის. როგორ გესმით ჩვენი? კარგად, კარგად მესმის, კარგად. მოდი დავიწყოთ საუბარი ბუნებრივია ამ საკითხზე, კორონავირუსზე, და დავიწყოთ ეპიდაფეთქებით. როგორ გავრცელდა ეს ამბავი და რა იყო ის პირველი ნაბიჯები, რომელიც ჩინეთის სახალხო რესპუბლიკამ გადადგა, აი ამ საკითხთან, ამ საკითხის წინააღმდეგ საბრძოლოდ? პირველი, ასე ვთქვათ, ეპიდაფეთქება სკერა უპეის პროვინცია, ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, ქალაქი უხანი, და პირველი ინფორმაცია ამის შესახებ უკვე დეკემბრის ბოლოდან, სადღაც 30-31 დეკემბრიდან უკვე იყო საინფორმაციო სააგენტოებში, რომ უხანის ეგზოტიკური ცხოველების ბაზრობაზე ყოფ ადამიანებს და ამ ბაზრობასთან შეხებლობაში ყოფ ადამიანებს დაუდგინდათ ეს კორონავირუსი. თუმცა აქედან დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში არ იყო შეზღუდული ტერიტორიაზე და ჩოვლებულ რეჟიმში დაახლოებით ორი კვირის შემდეგ უკვე დაიწყო ხელისუფლება გაკაცება ამა თუ რეგულაციის. პირველი ნაბიჯი, რაც გადადგა ჩინეთის მხარემ, ეს იყო ინფორმაციის ღიაობა, განსხვავებით 2002 წლის SARS-ის ვირუსისგან, როდესაც მაშინ სხვა პოპულაციასაცარმოებდნენ და შეგარებული ეს ინფორმაცია არ იყო დაავადებული ადამიანების თუ საჭირო შემთხვევების შესახებ არ იყო ღია. თუმცა ამ შემთხვევაში აბსოლუტურად სხვა პრაქტიკა ანერგიას მათ პირველივე შემთხვევაში დაუკავშირეს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას და დაიწყეს რეკომენდაციების გაცემა. რა ტიპის რეკომენდაციები იყო პირველ შემთხვევაში ჩინეთში, როდესაც ცხოვრობდი, ვინც ვიყავით, ჩინელი თუ არაჩინელი მოქალაქეებისთვის? პირველი ეს იყო ამ თავის არიდება უშუალოდ ქალაქ უხანში და ხუბეის პროვინციაში მოგზაურობისგან. ეს იყო პირველი რეკომენდაცია და შემდეგ უკვე იყო იმ ჰიგიენური ნორმების დაცვა, რასაც მაგალითად საქართველოში და მსოფლიოში სხვადასხვა ნაწილში მედიკოსები გვირჩევენ: ბადის დარება, ხელების ხშირი დაბანა, ასევე გარეთ ნათვამი ტანსაცმლის გამზეურება და გარეთ სხვა თვალის შესაძლებლობა. და ეს იყო ძირითადი, ასე ვთქვათ, მინიმალური სტანდარტი, რაც მაშინ შემოიღეს. ამასთან ერთად საკმაოდ აქტიურად, ფაქტობრივად უკვე რამდენიმე დღეში, ყველა სატრანსპორტო ტერიტორიაზე, სადაც ტრანსპორტი მოძრაობდა, აეროპორტები, სადგურები, მეტროები და ასე შემდეგ, იდგნენ ადამიანები, რომლებიც თერმოაპარატებით ზომავდნენ ტემპერატურას, იმიტომ რომ ერთ-ერთი პირველი სიმპტომი ამ ვირუსის არის მაღალი ტემპერატურა. თუმცა შემდეგ და შემდეგ, როცა უკვე დადგინდა, რომ შესაძლოა ადამიანს აღნიშნოს ეს ვირუსი ტემპერატურის გარეშე, შემდეგ უკვე დაიწყო უფრო მკაცრი, ასე ვთქვათ, პოლიტიკის გატარება. კერძოდ, ჩაიკეტა ხუბეის პროვინციაში დაახლოებით 60 მილიონი ადამიანის საცხოვრებელი არეალი შეიძლებოდა შესვლა შიგნით, თუმცა ქედან უკვე გარეთ მოქალაქეები აღარ გამოდიოდა. ამის შემდეგ უკვე ცოტა უფრო ბოლოს, იანვრის ბოლოს, ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ სწავლა უნივერსიტეტებსა და ბაღებსა და სკოლებში იყო გადადებული და ასევე გაახანგძლივეს ის არდადეგები, რომელიც ჩინეთში არის დაახლოებით 25 თებერვლიდან თებერვლის დასაწყისად. ეს იყო, ასე ვთქვათ, ძირითადი პოლიტიკა, რასაც ახორციელებდა ჩინეთის ხელისუფლება, ასე ვთქვათ, პირველ ეტაპზე. შემდეგ უკვე იყო ხელისუფლების მოწოდება. დიახ. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც უნდა ვისაუბროთ და რა ამ პრობლემის წინაშე დადგა ბევრი სახელმწიფო, მათ შორის საქართველოშიც, არ არის ჯერ რთული ვითარება საბედნიეროდ და შესაბამისად ამ პრობლემას თავი არ გამოუჩენია ისეთი მასშტაბებით, მაგრამ არის მოსახლეობის განწყობები და პანიკა. როგორ მოახერხა ჩინეთის სახელმწიფომ, მილიარდზე მეტი მოქალაქე ცხოვრობს აქ, იმათ რო თავი დავანებოთ, თუ რამდენი ადამიანი ცხოვრობს არაეროვნების ჩინელი და მოქალაქეობის ჩინელი. ამ ხელა სახელმწიფო ფაქტობრივად 2 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს ტერიტორიაზე და
მოახერხა პანიკის მართვა, ხო? ჩვენ ნახეთ რაღაც ვიდეოები, როგორ რჩებიან შვიდად ადამიანების სახლში, არ გამოდიან ქუჩებში, იცავენ იმ მოწოდებებს, რაც შენ ახსენე, რომლებიც მოდიოდა ხელისუფლების მხრიდან, როგორ მოახერხა ამ პანიკის მართვა ჩინურმა სახელმწიფომ, რა იყო მთავარი შემადგენელი ამ პროცესის? პანიკის მართვის, ჩემი აზრით, პანიკის მართვის პირველ ყველაზე ალბათ ერთ-ერთი მართლა პანიკის მართვა წარმატებით მოახერხეს, იმიტომ რომ ალბათ უხანის გარდა არ არსებობდა მე პეკინში ჩოვლებდივარ დავდიოდით მარკეტში, მაღაზიებში თუ აფთიაქებში და მართლა არის ქუჩებში პანიკა. ალბათ ამის პირველი მიზეზი იყო ის, რომ იყო ინფორმაცია, ასე ვთქვათ, ღია და ისინი არ მალავდნენ დაფიქსირებული, ასე ვთქვათ, შემთხვევებს ჩინეთის ტერიტორიაზე და მოსახლეობა ხდებოდა და ყოველ დღე იყო ფაქტობრივად ბევრნაირი ტიპის რეკომენდაცია თუ როგორ უნდა დაეცვა თავი. ეს იყო პირველი და მეორე, ეს იყო მეორე ნაბიჯი, რაც მათ გადადგეს, რომ ფაქტობრივად პროდუქციის მიწოდება სუპერმარკეტებსა თუ აფთიაქებში არ შეწყვეტილა და როდესაც მოსახლეობა ხედავს, რომ იმ საჭირო პროდუქტების არანაირ დეფიციტი არ არის არც ერთ მომენტში, შესაბამისად იყო ფიზა ერთ-ერთი პროდუქტი, რაზეც შეიქმნა დეფიციტი, ეს იყო პირბადეები. თუმცა ესეც აღმოიფრან მოგერსანობა ჩინეთის ინდუსტრიული შესაძლებლობებით და უკვე თავად დაიწყეს სახელმწიფო თუ კერძო ქარხნებმა უნივერსიტეტებისკენ, უნივერსიტეტებისთვის თუ კერძო თუ იურიდიული პირებისთვის დაგზავნა ამ პირბადეებს. ჩემი აზრით მთავარი მიზანი მაინც ის იყო, რომ საზოგადოება ხედავდა, რომ ხელისუფლება ამ შემთხვევაში მუშაობს და ცდილობს პრევენციას და მეორე ეს ფაქტი იყო ის, რომ ისინი ვერ ხედავდნენ საჭიროებას, მაგალითად გასულ უკვე ერთი დღე გარეთ და ორი თვის და სამი პროდუქტის. შაკო, ჩვენ გვაინტერესებს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი საქართველოში და ასევე მსოფლიოშიც კორონავირუსთან დაკავშირებით. რა ინფორმაციაც ვრცელდებოდა, ძირითადი წყარო იყო სოციალური მედია, სადაც ჩვენ ვიხილეთ არაერთი პოსტი, არაერთი გამოქვეყნებული სტატია და ძალიან ბევრი მითიც გავრცელდა კორონავირუსთან დაკავშირებით, რამაც ბევრ ადამიანში თქვა პანიკური მდგომარეობა განსაზღვრა, პანიკა ესე ვთქვათ შექმნა დათესა. საინტერესოა, ჩვენ გვაინტერესებს შემდეგ ჩინეთში სოციალურ ქსელებთან მიმართებაში რა ვითარება იყო? იყო დროებით იყო ხელმისაწვდომი, არ იყო ხელმისაწვდომი, თუ აი მთავრობამ აი ამ კუთხით თუ გადადგა რაღაც ნაბიჯები, რომ დეზინფორმაციის გავრცელებით ვითარება უფრო მეტად არ დაძაბულიყო და რა ვთქვათ, სტრატეგიული კომუნიკაციის რა სტრატეგიულები, გზები გამოიყენა ხელისუფლებამ? ამ შემთხვევაში საინტერესოა ის მომენტი, რომ თავით თუ გავითვალისწინებთ ჩინეთის პოლიტიკურ სისტემას, ნუ ეს არის კონკრეტული სახელმწიფო, არის ეს თქვათ ავტორიტარული რეჟიმი და მიუხედავად ამ ყველაფრისა ჩინეთის ერთ-ერთ ყველაზე არსებულ ორი სოციალურ ქსელი ვეიბო და ვიჩატი, რომელსაც ვიყენებთ ასე თქვათ ჩინეთში ყოფნისას და ფაქტობრივად იყო შეუზღუდავი ინფორმაცია, რომ არც ერთ მომენტში არ დაბლოკილა ასე ვთქვათ ეს ინფორმაციის გავრცელება და ძალიან ბევრი მოქალაქე ჟურნალისტი უშუალოდ ქალაქი უხანიდან და ხუპეის თუ სხვა პროვინციებიდან პოსტავდნენ ინფორმაციებს. ჩემი ინფორმაცია მოხდა იმ ასე ვთქვათ პოსტების დაბლოკვა, რომლებიც მოდიოდა კერძო პირებისგან და არ მოდიოდა საკუთო. ჩვენ გვაინტერესებს, არ გვინდა ისე ვისაუბროთ, თითქოს ეპიდემია და ეს საკითხი, რაც დღეს მსოფლიოში აქტუალურია, ახლაც ჩინეთი დღესაც აი ამ წუთასაც აგრძელებს რეგ ბრძოლას, ღონისძიებებს. აი თქვენთვის ბოლო ინფორმაცია რა არის ყველაზე ესე ვთქვათ განხილვადი თემა ჩინეთში და საინტერესო კითხვა ჩდება ასევე სხვა მიმართულებით, თუ შეაფერხა სახელმწიფო, თქვენ თქვით, რომ პირბადეების წარმოება უკვე პრობლემა არ იყო და ადამიანებისთვის ხელმისაწვდომი იყო, თუმცა ჩინეთი არ არის მხოლოდ რაღაც კონკრეტული მიმართულებით განვითარებული ქვეყანა, ძალიან ძლავრი ეკონომიკის მქონე ქვეყანა. აი ამ მიმართულებით კიდევ თუ შეეუქნა რაღაც საფრთხეები? პირველი, ალბათ ეს არ მხოლოდ ჩინეთში, არამედ ჩინეთის გარეთაც ყველაზე დიდი პრობლემა ამ ვირუსმა შეუქმნა ტურისტული ინდუსტრიას, იმიტომ რომ ეპიდაფეთქება დაემთხვა ჩინური ახალი წლის პერიოდს და ჩინური ახალი წლის პერიოდი ეს არის იანვრის ბოლო, ან 25 იანვარია, თუმცა მთელ ქვეყანაში არის რამდენიმე კვირიანი არდადეგები და მსოფლიოში მაშინ მიმდინარეობს უზარმაზარი მიგრაცია, როდესაც ჩინური ოჯახები დადიან უშუალოდ ჩინეთის ტერიტორიაზე ან ჩინეთის ფარგლებს გარეთ. შესაბამისად, იანვრის ბოლოს უკვე გამოიცა რეკომენდაცია ჩინეთის ხელისუფლებისგან,
ასე ეს არის რეკომენდაცია ფაქტობრივად აიკრძალა ტურისტული ჯგუფების გასვლა ჩინეთის ფარგლებს გარეთ და ის ქვეყნები სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ქვეყნები რომლებიც დამოკიდებული ამ ტურისტულ ნაკადებზე მათ ტურიზმ ყველაზე მეტი ასე ვთქვათ პრობლემა შექმნა ტურისტული ინდუსტრიის კუთხით ქარხნებსა და სხვა ტიპის ინდუსტრიებში იყო გადადებული რამდენიმე დღით მუშაობა, მაგრამ ჩემი ინფორმაციით უკვე არ დგა სხვა საწოდებისა და ქარხნების მუშაობა და ახლა ჩინეთიდან ექსპორტს დიდად არ ემუქრება საფრთხე. თუმცა რა თქმა უნდა, როდესაც ყველა ინდუსტრია ვერ იმუშავებს სახლიდან და ვერ იმუშავებს ონლაინ და საჭირო არის ადგილზე გასვლა უშუალოდ და ამან გარკვეული ასე ვთქვათ პრობლემები გამოიწვია, თუმცა ჯერჯერობით რაიმე ტიპის შეფერხება უშუალოდ ქვეყანას გარდა ტურიზმის ინდუსტრიისა ნაკლებად აქვს, თუმცა დღეს ფორბსზე ცნობილი და მსოფლიო ბირჟებზე მაინც, არა მხოლოდ ჩინეთში, ნიუ-იორკის, ლონდონის, შანხაის და პორტო ბირჟებზე მაინც გარკვეული პანიკა არის, იმიტომ რომ ყველა ქვეყანა ფაქტობრივად ემზადება ამისთვის. ჩაკო, ყველა ქვეყანა ემზადება ამისთვის, კი ბატონო, მაგრამ ძალიან საინტერესოა შენ როგორც ადამიანი, რომელიც უყურებდი, აი მართლა ცენტრი იყო ამ ყველა მოვლენის ჩინეთი და ჩინეთმა მოახერხა და საბედნიეროდ მართალია ყველა ადამიანის გარდაცვალება არის ტრაგედია, მაგრამ საბედნიეროდ მეტნაკლებად მართა ეს კრიზისული ვითარება, რომელიც იყო შექმნილი სახელმწიფოში. და კონკრეტული ნაბიჯები იქიდან აკვირდებოდი, რა ნაბიჯები და ზომები მიიღო ამის გასაკეთებლად. აი საქართველოს რა უნდა გაითვალისწინოს იმისთვის, რომ აი ეს პანიკა ერთი მხრივ და მეორე მხრივ საზოგადოებრივი ჯანმრთელობისადმი მომდინარე საფრთხეები შევძლოთ და ვმართოთ ერთი მხრივ და დავძლიოთ გამოწვევები მეორე მხრივ. კი ბატონო, ნუ საქართველოს ამ ეტაპზე მე პირადად რასაც ვაკვირდები, თავის დროზე როდესაც აი გზალა ორუნჩი თბილისი ქვენა ამან შემოგარკვეული პრობლემა, მაგრამ არაუშავს ეს სწორი გადაწყვეტილება, ასევე ირანთან მიმოსვლის შეჩერება იყო სწორი გადაწყვეტილება. ჯერჯერობით რატომ გაჭიანურდება იტალიასთან იგივე ნაბიჯის გადადგმა, არა და უკვე ჩვენ გვაქვს ქვეყანაში პირველი დაინფიცირებული ადამიანი, რომელიც იტალიიდან შემოვიდა და კარგი იქნება თუ სახელმწიფო. ნუ დღეს უკვე მე როგორც ინფორმაცია მაქვს, უკვე განცხადება გაავრცელა საგარეო საქმეთა სამინისტრომ და მათ უწოდეს, რომ თავი შეიკავონ მოქალაქეებს ამ ქვეყნებში გადაადგილებისგან. ამასთან ერთად კარგი იქნება თუ საზოგადოება, ალბათ როდესაც საზოგადოება ხედავს, რომ მიმდინარეობს კრიზის მენეჯმენტი, ეფექტურად მიმდინარეობს ეს მართვა, ეს არის პირველი ნიშანი, როდესაც ის არის დამშვიდებული. ნუ საკარანტინო სივრცეები მომზადებულია, თუმცა ჩვენ ახეთ რაღაც გარკვეული ვიდეოები სოციალურ ქსელიდან თუ როგორ გამოიქცა ირანელი პაციენტი, შემდეგ შეაბრუნეს. თუ ალბათ ასეთი შემთხვევები იქნება თავიდან აცილებული და მაქსიმალურად ასევე იქნება დაცული იმ ადამიანების აეროპორტის, ასევე ინფექციური საავადმყოფოების მუშაკების ჯანმრთელობა, ამიტომ ხშირად იყო უცაში შემთხვევები, როდესაც ის ადამიანები, რომლებიც მაგათი სამედიცინო მუშაკები ხშირად ალადებდნენ, იმიტომ რომ იყვნენ პირდაპირ შეხებლობაში პაციენტებთან. ამიტომ კარგი იქნება, რომ საზღვრების კონტროლი იყოს გამკაცრებული და ასევე მე პირადად ვთვლი, რომ ჩინეთში ყოფნისას ნებისმიერ მოქალაქეს აეროპორტში ვინც გადაადგილდებოდა, უსინჯავდეთ ტემპერატურას, განურჩევლად ის იყო თუ არა ვუხანში და ხუბეის პროვინციაში. ამიტომ სასურველი იქნება თუ არ შეამოწმება ყველა მგზავრს და არა მხოლოდ ირანიდან ურენადებად ჩამოდნენ, იტალიიდან ჩამოსულ მგზავრებს, იმიტომ რომ მე პირადად მაქვს ეჭვი, რომ სომხეთსა, თურქეთსა და აზერბაიჯანს უკვე უნდა ქონდეს შემთხვევა, მაგრამ ის ამას გარკვეული მიზნებით ნალავენ. შესაბამისად კარგი იქნება თუ ამ მიმართულებით იქნება მუშაობა და ამავდროულად საზოგადოება დაინახავს, რომ არის გარკვეული ტიპის მარაგები, ეს იქნება პირბადეები თუ სხვა დანიშნულების ასე ვთქვათ პროდუქტები, რომლებიც ჭირდება ამ კრიზისის მართვისას. ეს არის ალბათ რაც შეიძლება ამ ეტაპზე საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთოს, იმიტომ რომ საბედნიეროდ ჩვენ არ გვაქვს ისეთი ტიპის ეპიდაბეთება, როდესაც რაღაც რელიმე რაიონის, ქალაქის ან სოფლის ჩაკეტვა იყოს საჭირო და სავარაუდოდ არ გვექნება. ამიტომ ის ნაბიჯები, რაც გადადგა ჩინეთის მთავრობამ, ეს ალბათ მხოლოდ ჩინეთისა და მსგავსი ტიპის პოლიტიკური სისტემის მქონე სახელმწიფოებისთვის არის დამახასიათებელი და გაუჭირდება ბევრ განვითარებულ დემოკრატიას ევროპასა თუ ამერიკაში. დანარჩენი
დანიშნეს ბუნებრივია ბევრი ადამიანი მუშაობს მათ შორის ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ჩვენ ამ კვირის განმავლობაში ბევრი ვისაუბრეთ იმედია გადაცულთა რიცხვი შემცირდება, თითოეული ადამიანის სიცოცხლე ძალიან ძვირფასია, თქვით აღნიშნეთ. თქვენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის, წარმატებებს გისურვებთ.